ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ. სადღესასწაულოდ ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. როგორ ფიქრობთ, უნდა არსებობდეს თუ არა ქალაქში ორი ან მეტი ავტოსადგური? სამხრეთის კარიბჭე მოქალაქეები გამოკითხა. უნდა არსებობდეს, რადგან ეს არის საბაზრო ეკონომიკის პირობებში და თუ კი იქნება ჯანსაღი კონკურენცია, ჩვენთვის მოქალაქეებისთვის ეს ძალიან კარგი იქნება, ფასებიც უფრო დარეგულირდება. უნდა არსებობდეს, თუ გაუმჯობესებული იქნება მგზავრების პირობები. უკეთესია, იმიტომ რომ მოსახლეობისთვის უფრო მოსახერხებელი იქნება. ბევრგან რომ იქნება უფრო ადვილია ტრანსპორტირება, გადაადგილება. მე ვფიქრობ, რომ საჭიროა იყოს რამდენიმე, იმიტომ რომ მოსახერხებელია, თუ კი ქალაქის სხვადასხვა მხარეს იდგება მაინც, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ეს არის ქალაქის შესასვლელი, არსებობს კიდე ქალაქის სხვა ნაწილები, რომელიც არის ბოლო და ადამიანებს უჭირთ შე შემთხვევაში გადასვლა. ამიტომ ვფიქრობ, კარგი იქნება, თუ იქნება ორი ან რამდენიმე ავტოსადგური. ერთი უნდა იყოს, ერთი. არა, 10-დან 15 და 2-დან 3 საჭირო. რატო და მეტო, ამას ეს არის სახელმწიფო და არსებული. არ უნდა არსებობდეს. რატო? იმიტომ არ უნდა არსებობდეს, პატარა ქალაქია. ანუ ერთ ცენტრში მოხმარებელი ძალიან ცოტა არის, ორი კაცის მივდივარ. არა, არ უნდა არსებობდეს, რატო? თუ კი ამ სადგურის დონის სტანდარტებში ჯდება, კი ბატონო, უნდა არსებობდეს, მაგრამ ერთ ოთახში 3 მეტროიანი რა სადგური გინდა შენ? მან რა სადგურია?